სამყარო ხო უსასრულოა. ჩვენ ფაქტია ხო, ფაქტი რომ სასრული არ არის. და ჩვენ ვართ ამ უსასრულობის ნაწილი, ხო? მაგრამ ჩვენ რო ვფიქრობთ უსასრულობაზე, ამ სამყაროზე ყველაფერზე ხო ვფიქრობთ რა? ამ ჩვენი ფიქრის ნაწილი არის ეს სამყაროზე ფიქრი. ფიქრის მეშვეობით ვამყარებთ კონტაქტს ამასე. ესე იგი, ჩვენი აზროვნების ნაწილი არის სამყარო. რა გამოდის? ჩვენი ნაწილია სამყარო. ვინაიდან ჩვენ ვფიქრობთ, აი ეს არის იდეალისტური ფილოსოფია, მიმართულება. და მატერიალისტური კიდე პირიქით ვაფიქსირებთ, რომ სამყარო უსასრულო, აი უსასრულობას ვაფიქსირებთ, უსასრულოა. და მისი ნაწილი ვართ ჩვენ, ხო ხედავთ აი სხვა ადამიანსაც, რომ ამ სამყაროშია. შესაბამისად ჩვენც ესე ვართ, ხო? ანალოგია. ვითომ ეს პარადოქსალურია, მაგრამ სინამდვილეში ასეთი რამე ხდება, როდესაც კვანძია, ეგრეთ წოდებული პეტლი. ისიც შედის იმაში და ესეც შედის იმაში. ისე ვერ შევა ის იმაში, ეს არ შევიდეს ეს იმაში. ამიგეთ. სამყაროს კვანძი ვართ ჩვენ, მეც და შენც. გაიგე?